ეს ყვა დაგიბრუნდით დობის ჩელენჯით. მსგავსი ვიდეო გადაიღეს ქრისტესემ და მიშომ აქამდე, თუმცა ნახოთ მე და ბარბარე როგორ ვიცნობთ ერთმანეთს. ჩვენ ერთად აღარ ვცხოვრობთ უკვე მეორე წელია და შეიძლება ცოტა გაგვიჭirdეს. სანამ ვიდეოს დავიწყებდეთ, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი, დალაიქეთ ვიდეო და დაკომენტარეთ ვის მხარეს ხართ. მე როგორც ვიცი, კიტკეტი უყვარს და გაგვიყვია კიდეც შუაში, ამიტომ გონია რა კიტკეტს აიყიდა. ეს და ძმები საჭმელი ბოდიში. და მასი ისეთია, რაღაც სლიკინა ის მოსდევს შუაში და არ მგონია რა ძალიან გიჟდებოდეს. ბარბარე! მე არ მიყვარს. მასი მიყვარს, ავიც ბავშვიდან ძალიან მიყვარს. სამწუხაროდ დაკარგა ბარბარე. ვერი მიცნობ ბარბარე. ბარბარე სამჯერად ერთი ქულა დააკლდა დობის ტესტში და ნახოთ მე როგორ რამდენიდან მივხვდები. ალბათ ხმები და გამომდინარე ხმები შეიძლება ეს ანუ აზი არ ვარ ბარბარე რომელ ჩიპს საერთოდ თუ ჭამს ეგეთ არ ვიცი ამიტომ და ის ესე მე ბარბარე უფრო ამას შეჭამთ. დორიტოს როდის ჭამ? დორიტოსი არის რა არის პრინცესის. არა მეც მიყვარს დორიტოს ნამდვილად. მაგრამ რა ვიცი, მეკონა რომ ის იქნებოდა სწორი. -1 -1. ეს ძალიან ძხელია. გამთან აბრდით ხო? შემდეგი რაუნდი. ორივე ცუდი დავარ. ესენი ვიცი რომ უყვარს, ეს მეც არ მიყვარს და ალბათ ეს არ უყვარს. აბა ვიზად ყვებ გოგო. პრაიტი უკვეთავ ყველგან, აბსოლუტურად. იტო სპრაიტი მიყვარს. იყვება ხა? კოკა-კოლაზე მეტადაც კი. ეს გონი ძალიან დაჩალჩებს ხალხს რა წავაგე ხოლმე. ეს არ უყვარს. მაგრამ შენ არ მიცნობ აგი? ითხე სხვა დაძმებს. შენდი. საინტერესოა რა კითხვა იქნება ახლა. ეს რა არის? იტო რომ გული ყველა გიყვარს. ერთი წელი. ჯანდაცაც რთულია. ეს არის მანდარინი, ხო? პორტუგალს გავს და თან ეს უნიაკ. მე ვფიქრობ ბარბარე, ამას აყოლებს ხოლმე, ამ ორივეს აყოლებს ხოლმე იმას დივეთ. შრის პანტელს. და ამ ორიდან აირჩევ და აი ამას. ჩემი აზრით, ეს პროგრამებია. და მანახე. What? ბანანს რატოცლი ვაშინ? ბავშვობაში ბანანი საერთოდ არ მიყვარდა, მე შვრის გამო გადავიყვარე, შემიყვარე და ვაშლის რომ მიყვარდა მთელი ბავშვობა, შემწვარი უმი ერთი მოხარშული კომპოტში დომაინდ. ამაზე ფიქრობდი ხალხს, მაგრამ ეს სეზონური ხილია და ამიტომ მთელი წელი არ მეყოფა. უფს, ამ ბავშვს საერთოდ არ ვიცნობ. ამას გვენია მარტო ამას შეუძლია? ეგ მაგარია. შენ და ამტრონკონი. კაი, გადავედი და ის ჭამოთ. ძალიან რთულია მოცანა ამიტომ გითხრათ. საერთოდ არ ვიცი ამ ჩვენს განცხოვებო. კარგად დაფიქრე. ხა, ამორ შორის უფრო ვარ რა. და იმ მესამე რო იყოს. მოსახერხებელი ჩემს ეს უფრო ამ. პატარა. ალბათ ეს. შეთ მაინც. ხავი. ნოს წყას რომ ყიდულობს, არიცი? თავიდან და მოსახერხებელია და აუღურა ხა ჩაწყობა უნდა. ადი ეგიდან. არ მიცნობ საერთოდ. ჩემ მე ბარბარეზე გავრაზე ხა ხარ ლაპარაკი მქენ. მე ამის გემო მომდა. აი რა ვიცი მე სუ აი ამ წყას ყიდულობს სუ. ამისი მე თან მოწესო რომ დიდი თავი აქვს და შეთხოვე თუ მოგეჭირა ძალიან საღაზა გაქვს რა. ხანი არ ისნო. ბარბარე და პარნი ერთმანეთს ერთმევიან, მაგრამ ამას ორიოს არ შეჭამდა. რაღაცა აღარ არის კაი, კაიგი მას. მე ვფიქრობ შეჭამდა 7 days. Excuse you. რაიქ კომენტ ყავას როცა ვსვამ. მე შემოიტანს ოთახში და წავართ მე. ბარბარის მეგობარი ბარბარი. აშკარად დამეტყო რომ ბარბარესთან საერთოდ არ ვატარებ დროს და არ ვიცნობ ამბავში ვინ არის ეს ჩემი და არ არის. შენ რა ასეთ ნანა იჩევდა 7 days. მოვიჩევდი. არა ვიცი რომ გიყვარს კურგას არ. აი, მე ვიტყვი, ეს ეგეა, ხილის ის არის სხვადასხვა.
აი რო არ დაემთხო უბრალოდ აღარ ვიცი მე ირაში უნდა დავემთხო მე ვერ ვიტან იოგურტზე გადად არაზოს არ მჭამია და ეს სუნიც კი თუ დავთქვი მე ძალიან მიყვარს არის მარწყვის და ატამი რაღაცი იდგარგარით ა მანგო ბოდიში ატამი და მანგო არ ვიცი კარტონზე ნახე რომელი აწიე აწიე დავანახე რომელი აწიე თავიდან რომელი აწიე ეს ამას ვაბობდი სუთავიდან და ჟვანიშნელი ეს არის ხო? რა მანგო, რა იცი მანგო, რა ბავშვობაში მანგო. აბა რა მარწყვი, აი მარწყვი ოდესმე მიჭამია ის საერთოდ რაღაცა მარწყვის, რაღაცა ზრდობა. მარწყვი მიჭამია თვით. მარწყვის რაღაცა მიჭამია? კი, მურავა. ვინმე ჭამს მარწყვის რაღაცას? ეს არის და ეს გამომშარი უბრალოდ. არ მიცნობ ზეთ ბავშვი მე. საჯი. ყველაზე ნაკლებად ბარბარე ჩაიწონდა. ან ეს ფერი ცოტა უფრო მუქში აცვია ხოლმე ისე. სულ. ამ ფერსაც ჩაიწონს სულ. და დარჩა ეს ფერი. აქციოთ. იეი! აი, ხედავ, გიცნობ. აო, ეს კითხავს გაარტყა ხალხს და მიცნობს. დადადადა. კონიარციცის ეს. ეს უკვე დაკავებულია მისი ძის მიერ, არა ჩემ მიერ. ეს გონია. ერთი წამი. და რო ფიქრობს? ბიჩ! ამის ახალგაზრდა ნახია აქვს ზოლე. Have you seen this? What the აი რა ერთი ფილმი მითხარ ეს ასე თამაშობ ხეთაც აი მახსოვს რომ ფილმებში არის მაგრამ კიანურიში ძალიან მოხუცდა გოგო კრაშია ბავშვები კრაში ბავშვები ახლა გაზდებს კრაში მე რომელი მოსწონს თქვა ზოგადად ახლა რომელს გაყვება და ცოლად დამიჯერეთ ხალხო ერთი ფილმიც არის ეს ამისი როგორ არა ვიცი მან მახსოვს ფილმებში არის მაგრამ ანუ ამ სამიდან ახლა ამას აი ფილმის სიტუაცია მე რომელს ავირჩევდი მე ამას შორის ვარ ამას აიჩიოდა ბარბარე. მაგრამ ამის ახალგაზრდობის ხათრით. ამას აიჩიოდა ბარბარე, ხო? რომში ვაჯამოთ მეგობრები, ბარბარე და მე ერთმანეთს არ ვიცნობთ რატომღაც. თუ ოდესმე წავალ ვახშამზე, ან ლანჩზე, შენ გეტყობინებთ თუ მოიფიქრებს რომ დაპატიჟოს ნანა. თუ მოიფიქრებს ბარბარე რომ დაპატიჟოს და გავიცნობთ ერთმანეთს. გამეწერეთ ჩვენი არხი, გააქტიურეთ ზალის ღილაკი, აი აქ და არ დაგავიწყდეთ გაგვიზიაროთ თქვენ რომელ ნიცა თუ ადამიანებს აიჭოდით ჩვენ ნაცვლად. Thank you. ასეთ კბილ ნოტაზე გემშვიდობებით და გისურვებთ სასიამოვნო ჩუა დღეს საღამოს და დილას.